Da şeyde Tavari pasuxi მე მგონი ის იყო გარდა ნუ რაღაც დეტალებზე ჩვენ ასე ვისაუბრეთ როგორც ის გვეუბნება რეალურად უკვე ნახევარი დათვლილი არის ოქმების და როგორც მან თქვა დიდი ცვლილებები აღარ უნდა მოხდეს იმ შედეგებთან მიმართებაში რაც უკვე არის ჩვენ გვიდო და ეს გაგვეგო რომ ჩვენ შემდეგ გვეთქვა საზოგადოებისთვის და გვეცნობებინა ეს ფაქტი აქ არის ძალიან გაჭიანურებული რეალურად პროცესი მონაცემები და ტენდენციები ძალიან გვიან გამოჩნდა გამოვლინდა ძალიან ბევრი ხარვეზი რაც ბუნებრივია იწევს ჩვენს გაღიზიანებას იმიტომ რომ ცენტრალურ საარჩევნო ადმინისტრაციას აქვს ძალიან მაღალი დაფინანსება და ისინი ვალდებულები არიან უსწრაფესად გაცენ და უმაკლეს დროში ისევე როგორც მაგალითად 82 მილიონიან გერმანიაში მალე დებენ ნებისმიერ შედეგს დადონ აქაც 2-3 მილიონიან საქართველოში